თავგურგალას კლდეში ნაკვეთი კომპლექსი საქართველოს კლდის სოფლების სიაშია შესული. ქვემო ქართლში მსგავსი სოფელი ბევრი გვხვდება. აქ ბრინჯაოს ხანის სხვადასხვა ეტაპზე შექმნილი ქვაბოვანი დასახლებაა, რომელიც შუა საუკუნეებში ისევ იქნა გამოყენებული. როგორც აღწერაში წავიკითხეთ, ზოგი ქვაბული ცალკე შესასვლელითაა, ზოგი კი ერთმანეთთან გვირაბებით და შიდა გასასვლელებით არის დაკავშირებული. დრონის კადრებში ვხედავთ ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოქვაბულს, სადაც აშკარად ჩანს მისი ხელოვნურად გაფართოვების კვალი. სამწუხაროდ აღჭურვილობის გარეშე ვერც ერთ გამოქვაბულში ვერ მოვხვდით.